მოგესალმებით. ეს არის თერაპიული ზღაპრებისა და იგავების არხი. მე გახლავართ ფსიქოთერაპევტი მერაბ ონიანი. მე ვირჩევ ნეტარებას. ოსტატი ბახაუდინისათვის ცხოვრება ბედნიერება იყო. მის სახეს არასოდეს შორდებოდა ღიმილი. მთელი მისი სიცოცხლე დღესასწაულის არომატით იყო გაჟღენთილი. კვდებოდა და მაინც მხიარულად იცინოდა. თითქოს სიკვდილთან შეხვედრასაც ნეტარებით ელოდა. მოწაფეები ირგვლივ შემოსხდომოდნენ. ერთმა კითხა: რატომ იცინით? მთელი ცხოვრება იცინოდით და ვერასოდეს ბედავდით გვეკითხა. ამას როგორ ახერხებდით? და აი ახლაც სიცოცხლის ბოლო წუთებში იცინით. რა არის აქ სასაცილო? მოღუცმა ოსტატმა უპასუხა: დიდი ხნის წინათ ახალგაზრდა მოვედი ჩემს ოსტატთან. მაშინ ჯერ მხოლოდ 17-ის ვიყავი, მაგრამ უკვე ღრმად უბედური და გაწამებული. ოსტატი კი 70-ის იყო, იღიმებოდა და იცინოდა. ისე, უბრალოდ, ყოველგვარი ცხადი მიზეზის გარეშე. მე მას ვკითხე, როგორ ახერხებდა ამას. მან მიპასუხა: შინაგანად თავისუფალი ვარ. არჩევანი ჩემზეა. უბრალოდ ასეთია ჩემი ნება ყოველ დილით, როდესაც თვალს ვახევ, საკუთარ თავს ვეკითხები: დღეს რა ავირჩიო? ტანჯვა თუ ნეტარება? და თავისთავად ისე ხდება, რომ ნეტარებას ვირჩევ. ეს ხომ ასე ბუნებრივია. ჩვენთვის, როგორც ყოველთვის, ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრებები და თუ შეიძლება მოგწერეთ თქვენი აზრები ამ თემასთან დაკავშირებით და თუ საინტერესოდ მიაჩნიათ, გამოიწერეთ ჩვენი არხი.